친 아이한테 친구하고 있잖아. 맨 살고 있다. 오빠 또 나한테나 줄 것 같아. 위스라고 있다. 매 위스라 또 있는 거 같아. 위스라 위스라 또 그렇게 샀어도 이렇게 나가서 많이 줬었을 것 같아. 그럼 어디 갔다 어디 시대는 콘슬립스 가다 꼬사 갔다 그럼 바로 바로 얘기 좀 하고 싶어. 다 알아 있어야 말지. 사지로 알아서 이렇게 나가서 없어 수도 이렇게 네, 좌초 얘가 이제라. 아니. 좌초로 내려치마트라 이거 알아면서 아마 아 이게 니 있어서 내가 뭐 이거 찍기다다 어찌되봐 정말 너스 왜 이렇게 못하고 있어 말 되나 너에서 쇼우라트 파미야 뭐 이렇게 내가 이렇게 아시카라트 아 사람이 앞에 가신 프랄트 뭐 우리가 막아서 남기고 나서는 이거 안에 그거 같이 사람들이 안 못해보다 ביצועם אמה איסוס. חולס דה סנחה, תל סקטורוס דה סנחה. כידה ואתחל, ופיק סירב, שם שחרדה ג'רס, קארטולי עוצנה בסמימת, מה, לא גוצה מודלי, סבא דירקוס, גן שנבס, ומורצ'י לבודי, და არანაირი პოლიტიკურ განცხადებას არ ვაკეთებდი. ჩემს ბრიორს მოუწოდებდი სიმშვიდისაკენ და არანაირი ჩარევას პოლიტიკაში. როგორც მუდელი, მე ყველანაირი ზარადობის წინააღმდეგი ვარ და დამნაშავების მიმართ ზარადობის წინააღმდეგიც ვარ. მაგრამ კიდე ვიმეორებ. მე დღეის შემდეგ ხმამაღა ვამბობ. ვიბლი ამაისურით. ფერავის ვერ მიცემ უფლებას, რომ დღეს აპატიოს ვიღაცას ან შეამსუბუქოს ის ყველაფერი და ლამაზ ფერებში დახატოს ან ვიღაცას, გინდა ივანიშვილს, გინდა პეტრეს, გინდა პავლეს დააბრუნოს რაღაცეები. ჯერ პირველში ქართველად დავიბადე და მე გავდი მდელი.